მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, მეგობრებო, მშობლებო. პატივი მაქვს წარმოგიდგინოთ ვოკალურ საესტრადო სტუდია მზეს და ანსამბლ იმედის საგაზაფხულო კონცერტი. აპლოდისმენტები თუ შეიძლება. Დიდი მადლობა სტუმრებისთვის. მარტისთვე და ზოგადად გაზაფხული, განსაკუთრებით მარტისთვე დაძრთული იყო დღესასწაულობით, მათ შორის დედის დღე გავიარეთ, ასევე ქალთა საერთაშორისო დღე, აქედან გამომდინარე გარდა იმისა, რომ ჩვენი პატარა და დიდი მომღერლები შეასრულებენ სიმღერებს გაზაფხულზე, ასე უმღერებენ დედიკოებს, რომლებიც ეხა დარწმუნებული ვარ მაყურებელთა რიგებიდან ადევნებენ თვალყურს მათ შვილებს და ახლობლებს და ძალიან ნერვიულობენ. ამიტომ აპლოდისმენტების იმედი მაქვს თქვენ და ჩვენი პატარა და დიდი მომღერლების გამხმევების იმედი. არ შეიძლება რომ არ მივესალმოთ ქალბატონ მანანა გვერდითელს, რომელიც ასევე მაყურებელთა რიგებიდან ადევნებს თვალყურს. ქალბატონი მანანა არის ვოკალურ საესტრადო სტუდია მზეს და ანსამბლ იმედის დამფუძნებელი და სულისჩამდგმელი. მეცხრე წელი არის რაც ამ სტუდიის და ანსამბლის მეგობარი ვარ და დავდივარ ქალბატონ მანანა გვერდითელთან სიმღერაზე, მაგრამ როცა ვიცი რომ მანანა მასალბელ მაყურებელთა რიგებში არ არის, ყოველთვის ძალიან ნერვიულობ ხოლმე, მაგრამ როცა ვიცი რომ ის აქ არის, თვალს გვადევნებს, ყოველთვის უფრო მეტად თავდაჯერებულობა მიმატება და უფრო მეტად კარგი, ანუ იმედი არის ჩვენი უთითოლო ჩვენგანისთვის ქალბატონი მანანა მასალბელი. სტუდია მზე და ანსამბლი იმედი ემზადება მომავალი ზაფხულისთვის, მათ შორის აქამდე ვიმყოფებოდით ჩვენს მეზობელ ქვეყნებში სხვადასხვა საერთაშორისო ფესტივალებზე, მათ შორის იყო ბაქო, აზერბაიჯანის დედაქალაქი, ასევე სომხეთი, ასევე თურქეთი, მაგრამ ამ ზაფხულს დაგეგმილი აქვს ქალბატონ მანანას და ვოკალურ საესტრადო სტუდია მზეს და ანსამბლ იმედს გასვლითი ტური საერთაშორისო ფესტივალზე, არც მეტი არც ნაკლები, ბარსელონაში და მინდა წარმატება ვუსურვოთ სტუდია მზეს ასევე ანსამბლ იმედს. სცენაზე ვთხოვ სტუდია მზეს, რომელიც შეგვისრულებს სიმღერას გაზაფხულმა გვახარა, გთხოვთ და კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებს მოვთხოვთ ვენ და რადგან ჭირდება ჩვენს პატარებს გამხდელება. I'm not the one who's running out of time.
დიდი მადლობა ჩვენ ძალიან საყვარელ პატარა მომღერლებს ამ ძალიან მაგარი შესრულებისთვის. Scenaze ვთხოვ Mera Piruashvilis, რომელიც შეგვისრულებს მსოფლიო ჰიტს Creep. ვთხოვ. Scenaze Tonini Ioramașius, Elene Hadurs, Tika Kevlișus da Tekla, Georgișus, ce visulebe, simveras, momavali șenia, aplaudismente, ragața armesnis, armesnis, da. Mama Glau, prop, buhareț. Thank you.
Ai ase momtsozt tveni aktivroba scenaze vtkhov Nita Khubulurs da Ana Gibuashvilis ulamazesi dedashvili tsardgebia tken sceniashi da shegvisuleben simgaras dedikona. Scenaze vtkhov Ekaterine Bežanishvilis shegvisruleb simgheras gazapulze amusulaia. Sisat ela apera.
Elena Khalishul stkhos tsenaze shevisulebs imveras dagamdeba gathendeba. Madloba, Elena Khalishvili iqo tven tsinashe. Nitsa Kakinashvili shevisrulebs simveras sesamesa. Khot. Chocolate, sama, chuco, așa că ridic, debi. Așa că ridic, debi. Debi.
Ես գագաքսենատ բավշովի սապարելի թամաշովի, զանկար կոնձենտ ես ետի նոստալգի ուրի խոչ հատույս ես սիմղերա։ Սեն ազեր թխով հեպա տերտեր աշյուս նոմելի չէ գիսրուլեմ սիմղերաս նամցվարի թխոց։ Zaparili kolege piari, anakka studiam zesh da ansambli metchi vartogor ari rogot patarebi, aseve didebi akve getvot imasats rom studiam zeshi miigebian patarebi 4 tsvis hasakidan, ai ubralt unda nakhot, rogor upart manena mastavlebeli chvens patara momghrelbs.
როგორც უკვე გითხარით, 4 წლიდან მიიღებიან სტუდიამზეში აღსაზრდელები, რაც შეეხება ანსამბლიმეც, აქ მოზარდები არიან 12 წლის ასაკიდან, თუმცა მინდა აქ გითხრათ ისიც, რომ ეს მხოლოდ რიცხვები არის, რადგან სტუდიამზეს და ანსამბლიმეტის არსებობის ისტორიაში მახსოვს 3 წლის პატარა აღსაზრდელებიც, რომლებიც ესე ამაყათი დგნენ სცენაზე და ძალიან მაგრად ასრულებდნენ სიმღერას. ეს კი, რა თქმა უნდა, ერთი მხრივ ბავშვის ნიჭზე არის დამოკიდებული და მეორე მხრივ ლომის წილი მიუძღვის ამ ყველაფერში. ქალბატონ მანანა გვერდითას კიდევ ერთხელ აპლოდისმენტები, თუ შეიძლება მის მიმართ. ძალიან გვიმართ თითოეულ ჩვენგანს. ქალბატონი მანანა, რადგან აუარებელი ღვაწლი აქვს ჩვენ თითოეული სტუდიამზეს და ანსამბლის აღსაზრდელის წინაშე, კონცერტის დასაწყისში ვახსენე ჩვენი სამომავლო გეგმები და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სტუდიამზე და ანსამბლი მედი ემზადება ბარსელონაში წასვლისთვის, სადაც მონაწილეობას მიიღებს საერთაშორისო ფესტივალზე. აღნიშნული ვიზიტის ფარგლებში მოხდება 5 ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ვიზიტიც, იქ უკვე ექსკურსიები იქნება, თუმცა მთავარი ღონისძიება და ფესტივალი გაიმართება ბარსელონაში. რაც შეეხება ჩვენს წარსულ გამოცდილებას, ამასთან დაკავშირებით გეტყვით იმას, რომ სტუდიამ ზეც და ანსამბლი მედის ყოველთვის პასუხობდა საზოგადოების წინაშე არსებულ გამოწვევებს. ცოტა ხნის წინ გაიმართეთ სტუდიამ ზეც და ანსამბლი მედის მონაწილეობით გაიმართა საქველმოქმედო კონცერტი, რომლის ფარგლებშიც დავეხმარეთ თურქეთში და ვიცი შედეგად დაზარალებულ ბავშვებს. ძალიან დიდი მადლობა დიდებს პატარებს და პირველ რიგში ქალბატონ მანანა გვერდითას, რომელიც ყოველთვის არის საზოგადოების ინტერესების და საჭიროებების სანარაჯოზე, გარდა იმისა, რომ ამჩვენს ძალიან ლამაზ ნომრებს ამზადებს დიდი შრომის შედეგად. სცენაზე ვთხოვს სალომე ტერტერაშვილს, ანა ბოლოთაევს, ნიტა ადუაშვილს და ნინი ხარიბეგაშვილს შეგვისრულებენ სიმღერას „ჭია მაია“. ვთხოვთ აპლოდისმენტებით გამამხნევოთ ჩვენი პატარები. მივესალმოთ უფრო მკუხარი აპლოდისმენტებით მათ. მადლობა ჩვენს უშვენიერეს მომღერლებს. მარიამ საბაშვილს თხოვ სცენაზე შეგვისრულებს სიმღერას „როკენროლი“. Yeah.
Senaza tho Marta da Liliana Lomidze, shegvistruleben simperas da iko tho. Bravo, ძალიან დიდი მადლობა და დარწმუნებული ვარ, როგორი ბედნიერები არიან მშობლები, რომლებიც სცენაზე უხურებენ თავის ძალიან ლამაზ პატარა მომღერლებს. Სცენაზე ხობ ელენე ხადურს და მერაბ პირუაშვილს შეგვისრულებენ სიმღერას ანგელოზად მოხვალ. Nu tu știi.
Didi madloba scenaze tkhov Georgi Datashvili shegvisruleb simgheras deda. Amare ceva lucruri vii simbări spus, se nază trove Caterine Lomidze și vii sulep simbări să ahali gaba. Ahali gaba, ahali gaba, ahali gaba, momi dane smen. Ahali gaba, ahali gaba, ahali gaba,
Maria Demetrașu-s tkvos scenaze shegvisulobs singeras mamiko. Mădloba, შესანიშნავი სიმღერისთვის და იმისთვის, რომ მამიკოებით დავაფასეთ დღევანდელ დღეს. Მარიამ ფინიკაშვილს თო სცენაზე შეგვისრულებს სიმღერას როგორ მინდა მოგეფერო. Oh, baby.
Scenaze cum Mariam Shalohashvili da Lucy Tushmalishvili. Și vis ruleben simgheras, sa se inot miveșurebi. Senazet cu petic, i capiți asta, Elena Cățăză, și vă sulăvem simgherea stetază. Yeah.
Senazer top Barbie Karkishvili da Marian Dekanoidze. Shegvisuleben simveras dedashviloba. Mitis dro male kasule tsmeki. Chentvis me mait patara ara. Itsi shen rogor kizurat miqarkha. Pikreb magam khada chaghara. Ki khure da sevda chumat kreba Ki khure da pikri chen tarcheva Ძალიან დიდი მადლობა უშვენიერეს დედაშვილი იყო თქვენ წინაშე შეგვისრულეს სიმღერა დედაშვილობაზე. სცენაზე ხო ნინი ორამაშვილს შეგვისრულებს სიმღერას I Believe, რომელიც საბავშვო ევროვიზიის მონაწილე სიმღერა იყო. წარმატებული ნინის. Puri da nismisma, vera de
Merebașul, Saina Papelișul, Gvanța Merebașul, Mariam Gagloșul, Mariam Budedașul, host scenaze, da, așa cum spune pe Sigurăț, Male Dambirete. Nicolas Petrașius da Tico Beruașul, ce fi să lebe simveras chiarului romani. Amas
Yeah.
scenaze tot lela comere bașul, ce mi sulep simgeras gazapkhuli movida. Calandzes, toți ce și pe stulep, italiul, simveras, aplaudismente, bine, Berthel. Rosa cum a mele, e portu portu face vozi, ani ne cheta, felera gri, ani ce te spina, mamele stele, e baci ci sta, salsa cum a mele, mamă, mamă. Thank you.
მადლობა ჩვენს მატარებს და დიდებს იკიე პოვერის არაჩვეულებრივი ჰიტის შესრულებისთვის. Მე შემოგთავაზებ მუსიკალურ ნომერს, მე შემიყვარდა. Георги Даглошус, Георги Гокшелицес, Елена Джолборс და ბარბარე მაისურაძე შეგვისრულებენ სიმღერას გულიმერის. Oh,
მადლობა. სცენაზე თქო მარიამ ნატრიაშვილს, რომელიც შეგვისრულებს სიმღერას რატომ ხარ შენ ასე ლამაზი. აპლოდისმენტებით შეიძლება. Ხოთ ანა პაპელიშვილს, რომელიც შეგვისრულებს სიმღერას ჯადოსნური ჯოხი. Mama,
Ristin Pidzinashvili's tkvos scenaze shegvisulebs simgheras Batums Katkatas. Mariam Gagloshvili da Mariam Budedashvili tkvos scenaze shegvisruleben simgheras Nistrisperi ganshoreba. Thank you.
Senat zătrov blizici tu așus Maria, tini cășus Elena, cât să dezda banța mere, bășus ce bisprul de simbera misia. Studiam zesa momherle bit argebiat kven sinashe simgheret jujalari. Tot. Yeah.
Cenaze tov Lizin Kituashvili, Selene Khalishvili da Maria Sabashvili. Shegusulebas imveras modi male. Zurab mere bashus tkhov scenaze shegvisuleb simgheras gelodebi. Yeah.
Mădloba, ცოტმე კვალიაშვილი წარდგება თქვენ წინაშე შეგვისრულებს სიმღერას ანო და ვანო. Studiam zez de ansambli medis, patare prișe, cu slujbe, n-am cerut ce cu alți vals. Aplaudismente, bitușe, bitușe.
ჩვენი კონცერტი მე დასასრულს მივახლოვდა, თუმცა მანამდე შემოგთავაზეთ ვოკალურ ანსამბლ იმედის ფინალურ ნომერს, ყოლბურს. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუმრობისთვის, შევხვდებით შემდეგ კონცერტებზე, ფესტივალებზე, რომლებიც ძალიან მრავლად იქნება, როგორც ყოველთვის სტუდიამზე და ანსამბლ იმედის ცხოვრებაში. მადლობა სტუმრებს, მადლობა ქალბატონ მანანა გვერდითაც ამ შესანიშნავი დღისთვის. მომავალ შეხვედრამდე დაგემსჯობებით. Chemo baldara, sala fai dalla chemo.